როგორც იქნა მეგობრებო დავბრუნდით Daytona დაბრუნდა YouTube სივრცეში შეგიძლიათ ისევ გემრიელად მიირთვათ რასაც მიირთმევთ ვინც მიირთმევთ გამოთ და თქვენს შენ იყო მადლობა როგორც ხედავთ ჩვენი სტუმრები არიან დაბმულები არა დაბმულები არა მოყვანილებია ბოლოკი უნდა კონდეს ხო ან თავიანთი ნებით მოვიდნენ ანუ კატუებად ძალიან გაჩერდი ბიჭო მოგეთ ესეც ახლა გვაქვს სანდრო და კრისტინა გვყავს სტუმრად მოგესალმებით ორთავეს როგორ ახართ ხო ხართ კარგად ხო არ გეშინიათ არა ხო მოგეთ ერთმანეთი არ უნახავთ სინათლე არიციან როგორ გამოიყურებიან უბრალოდ ანუ რაღაცა ხმით შეიძლება რაღაც ფანტაზიაში წარმოიდგინონ როგორ გამოიყურება ერთი და მეორეც სანდრო მოდი გითხარი შენ ვინ ხარ რატომ მოხვედი რას აკეთებ და ასე შემდეგ სანდრო ასკილაშვილი რატომ მოვედი კარგი გადაცემა არის მომწონს და მაგიტომ მოვედი აჰა მადლი და რას ვაკეთებ რავი ოჯახური ბიზნესში ვარ ოჯახური ბიზნესია საინტერესოა აბა კი მანქანების ბიზნესია სტიკერები რა ხო ის და ოჯახების სტიკერები კი აი მაგას ვაკეთებ კი აი გარეთ თუ შეგხვდება მე ვარ ეგ დარიკე ოკეი შემიძლია დაგეხმარო არ მინდა მადლობა ну რა ვქო რა ეს ჩემი კარიერული გადაწყვეტილებები ცოტა ისეთი არის რა მოდი ჩემ კარიერებზე მოვხვდი უცებ რაზე? ჩემი კარიერული გადაწყვეტილებები რა. მიდი აბა 1900 რა სხვა გადაცემაში. ოკეი. ძალიან ისეთია, სასაცილო არის უბრალოდ რა. ესე იგი, მანქანების ბიზნესი მაქვს და პრავ არ მაქვს. აჰა. ტატუ არტისტი ვარ და ნორმალური ტატუ არ დამიხატია. აჰა. და შეგიძლია ხელი დაწიო ეგ. ვაი. ხო კარგად დატოვე რა. ხო ეს გამისერკლე რა. ოღონდ კაი იყოს. კაი მოიცა ხო კარგად ხარ? არა. არა, კარგად ვარ კი. რამე ცივი არ გაქვს დამატებით. ყოფილის გული. პარტნიორს. კაი, მანქანების ბიზნესს გავიგე, ტატუ არტისტი ხარ? კი, failed tattoo artist. Failed რატო? აი ჩემი დახატული ტატუები ნახე და მე რო ვილაპარაკო. ნიკა. ანუ შენაც გახატია, შენ დაიხატე? ფეხზე კი. ამ ორის გარდა რამე სხვა არ ქონია კიდე გამოცდილება? არა. რამდენი წლის ხარ? 24-ის. 24-ის. ხო არ გისწავლია საქმე, ანუ რამე პროფესიაზე ხო არ გისწავლია? ელექტროინჟინერი ვარ პროფესიით. ელექტროინჟინერი? დავამთავრე და ეხლა ეკონომიკაზე ვსწავლ. კაი გადასვლა იყო? ძალიან. ელექტროინჟინერია, ანუ რას აკეთებს ელექტროინჟინერი? ელექტროინჟინერი? არ ვსწავლია. არ მისწავლია. შენ ნუ ეხმარები რა. მართალია. მოვა შენ ამბობიდან. კი. ოკეი, და მე ეკონომისტი გახდა. კი, უფრო ჯარში რო არ წავიდე. ოკეი. ჯარში რატო არ გინდა წავსვლა? აი მე რა მინდა ჯარში. ხო, წერან ნახეთ. ხო, რა მინდა ეხამე ჯარში. საზღვართან დგას და მიზანიც არ მაქვს კარგი. შლაგბაუს ვარტყავს თავისას. ოის დამით. ოკეი, ჩვენიერი საინტერესოა. კრისტინა, შენ მოგვიყევი, ვინ ხარ, ასაკიანო, ბრაჩები? ხო არ დაგეძინა ამ დროს? ცოტა. ცოტა. რავი, მე ვარ კრისტინე. აჰა.
ამჟამად ვარ ფრილანსერი, ისე დიდი ხანი ამჟამად ვიყავი. ვარ გიორგი. რა ვიცი, ნახოთ. ფრილანსერი. აჰა. ოჰო. ისე დიდი ხანი მანამდე ვიყავი მომსახურების სფეროში, ძალიან დიდი ხანი ვიყავი მიმტანი, მე ცოტა ხანი ბარმენი, ეხლა ზაფხულსაც ცოტა ხანი ბარში ვიყავი და ეხლა ვცდილობ რომ full time remote jobs-ზე გადავიდე რა. ნატოვწი ხმას თელნევა. მეძინება. ანუ full time jobs რას full time online რო გადავიდე რა. full time online. კი, რო შევძლო მე მოგზაურობა. English version of full time online. რა მაგალითად? როგორ? რა? ცოტა dropshipping-ი და ცოტა dropshipping-ი. კი. ეგ არის online გაყიდვები რა. Online გაყიდვები. სხვადასხვა პროდუქტების. ოკეი, ანუ რამე უძრავ ქონებაზეა საუბარი? არა. უფრო საცალო. ოკეი, გასაგებია. რას ფიქრობ, მაგალითად რა შეიძლება ეგრე გაყიდო? რავია, მაგალითად დანამატინების მიერ ვიტამინი. როგორ მე დანა. დანა? შეიძლება დანაც გაყიდო. ეგ დანა არა, აშვილო. ან დანამატების სავარჯიშოდ. კი. ხო. შენ სხვა არ ვარჯიშობ? სხვათა შორის სირბილი დავიწყე 4 დღის წინ. აჰა. სად დარბე? და კარგი ყოფილი. შეიძლება უბრალოდ ქალაქში დარბიზოს და გადარბენებს. აი, მაგიდან მქონდა გამოცდილება და მეთქი პარემ სირბილის ხوار დავიწყე. აჰა, ოკეი. ისე ჯერ კითხო რამდენი წლის ხარ? 30-ის. 30-ის. სანდრო რას ფიქრობ ამ თემაზე? გვეთანხმები. ეთანხმები რომ 30-ის არის, ხო? ყინული რომ მოგიტანოთ მაინც რა ვიცი. ოკეი, რა მაინტერესებს, ანუ განათლებით, ანუ სად მიიღე განათლება? განათლება დავამთავრე რა, მივატოვე უნივერსიტეტი. იმიტომ რომ ვიხდი რომ ჩემი არ იყო. სწავლობდი ისე ფილოლოგიურზე, მაგრამ გადასახადი იყო ესეთი. გადასახადი არ იყო ეგეთი, მაგრამ ვიხდი რომ ჩემი არ იყო რა. სასწავლობდი და რაზე სწავლობდი? სწავლობდი ჯავახიშვილში ფილოლოგიურზე, მაგრამ ვიხდი რომ ანუ მასწავლებლობა ჩემი მოწოდება არ არის და ამიტომ შემეშვი. ამ საუბრებიდან გამომდინარე რა სიტყვებით ერთმანეთს? აი მაგალითად ქრისტინა შენ კითხავ, აი სანდრო როგორი ადამიანია, უბრალოდ ხმით შეაფასე და ინფორმაციით რაც მოგვაწოდა. ის ფაქტის დაუმატე რომ მაგიდა სამوارტა თავი და შეაჯამა. მე მგონი ცოტა მოუხერხებელი. ცოტა. ოკეი, მაგიდა უნდა გამოცვალო. არა მარტო ფიზიკურად მე მგონი ისეც მოუხერხებელია რა. ისე გაკეთებას დაიწყო ყველაფრის საპირისპირო გააკეთე და ან არ გააკეთე. ოკეი. არის ცოტა დაბნეული ვარ. აჰა. აი სანდრო შენ ასე მიდი შენ საპასუხო. ის რამეს არ დაეჯახებელია. რამეს არ დაეჯახო. მიდევა თქვი. არაფერი რო არ თქვა ეს რო თავი რო შევიკავო. თავი იქამდე და შეიკავე მინდა სანამ მიარ ხავდი. ხოდაი. ან რაც ილაპარაკა ქრისტინემ რა სიტყოდი აი რას ვიტყვი? რა შტაბეშტილება დაგიტო. ნაუ თავის თავის საკითხი თვითონ თავის საკითხს კაი ადამიანი. ოშორელი ხარ. ეს მაგიდა საით არის კიდე წინ არის წინ არ გადმოწიო თავი. წინ ხო იცი რომელიც არის? თორი არის. ბოს ეგრეთ წოდებულ დეიძე პაემანზე როდის იყავით და რამდენ ხშირად დადიხართ? მე აღარ დავდივარ დეიძე. შენ აღარ დადიხარ, დახურე. დავხურე, იმიტომ რომ ცოტა ხნის წინ დავასრულე დიხნიანი ურთიერთობა და გადავწყვეტე რომ ეხა პაუზა ავიღო. აჰა, შვენიერი. სანდრო შენ ეს დაახლოებით 2 კვირის. რა? დეიძე ვიყავი. დეიძე იყავ. ოკეი. როგორ დეითი? კარგი შეხოთაშორის. სად იყავით, როგორ გაიცანით ერთმანეთი? იქ ვიყავით, მოიცა, კონცეპტში იყო გამოფენა და მანდ ვიყავით და მე ფაბრიკაში. ოკეი. მას შემდეგ ანუ გქონიათ კიდე მიმოწერა, შეხვედრები? კი. 2 კვირის წინ. ანუ
ყოისა, ორი კვირის წინ თუ გქონდათ აი ამან და მე კიდევ თუ გქონდათ შეხვედრები. ახლა რა ხდება? რავი, აი ეს დინებას მიყვარს. მე მგონი სხვაგან მოვიდა. დინებას მიყვები? როგორც ჩას კარგად ვერ მიყვარს. საინტერესოა. თავის სტილში აკეთებს ყველაფერს. ხო რა. კი ბატონო. ჩემი გზა მაქვს ცხოვრების. ოკეი, მიყევი ძმო. უბერე. სერიოზულ ურთიერთობაში თუ ყოფილხარ? კი. რამდენი ხანი და როდის იყავ? ბოლო ჩემი სერიოზული ურთიერთობა დამთავრდა დაახლოებით 4 თვის წინ. 4 თვის წინ. მეტი. და ვიყავით. რამდენი ხანი იყავით? დაახლოებით, რავი, 2 წელი on-and-off-ი და მე 5 თვე იმენა. 2 წელი რა? On-and-off-ი რა, ანუ ეს ხანეჯის ტრეკი იყავით? ხო, კი, ეგ ვიყავი ზუსტად. ანუ ხან ერთად ვიყავით, ხან არ ვიყავით და მე 5 თვე იმენა ერთად ვიყავით. თქვენი რეცფლეგები მომიჭევით, აბა რა არ მოგწონთ საპირისპირო სქესში? ისეგრევე სანდროს. მოდი სანდრომ რეცფლეგს. რა? შერაგი. ეგრევე სანდროს იტყვის ის. არა. არა, სანდრო. მიდი გამოვშვი. ჩემი რეცფლეგები? არა იმის. ვისო ფიქრობ რა იყო ერთი წა. შენაგან კი არა, შერარგი. ანუ რა არ ვიცი. ეგრე ძალიან არ დამირტყია თავი. Yes. რა ვიგი გაიხუნა მაგიდან. კაი, ჩემი რეცფლეგები ძალიან ისეთი რეცფლეგია რა, აი. აბა. გოგოს დროს ხელზე ჩემზე მეტი თმა აქვს, იმენა, აი ცუდად მხდის ხოლმე რა, აი არ ვიცი. თავზე ვერ შენც ჩემიანი ხარ და აი რანაირად. მე გზელით არ მაქვს. ხო, კაი, ოკეი, ანუ შენზე ვისა თმიანი არ უნდა იყოს. კი. კიდე რეცფლეგები რა მაქვს. აი ჰოროსკოპზე რო ძალიან გაგიჟებულები არიან, აი შენ ლომი ხარ და აი ერთად ვერ ვიქნები და რაღაც ლომი ვარ. კიდე რა მაქვს რეცფლეგი ესე უცე. აი ის რო არის. ტაბისები რო აცვიათ ფეხზე. რა აცვიათ? აი ტაბისი რა, ეს ძროხის ჭიკლი. ტაბისები? ჭლიკი ფეხსაცმელი რო არის. სასმელი რო აცვიათ? არა, ტაბისა ხო? ტაბის. ტაბისა? რა ტაბისა? აი ძროხის ჭლიკი ხო იცი? ძროხის ჭლიკი როგორ ვიცი? აი ეგ არის ფეხი. სახში მინდა ფეხსაცმელი. რა თქმა უნდა 4 წელი. ანუ მე კითხო რა გავუშთა, ანუ 4 რა გინდა ე? რატო გაკი? 3 კიდე ბაზარია. ხო, 3 კიდე 4. ანუ მე ძროხის ჭლიკები, მე ფეხსაცმელი, აი ფეხსაცმელი იმენა. გამახსენდა, всё, მივხვდი, всё. კი, ეგ. აი ეგ ფეხსაცმელი რო დავინახო, ანუ ეგ ხო ძალიან ძვირიანი ტიპია. ხო, მაგრამ ანუ ხო ძალიან fashion რაღაც არის. вообще არ არის fashion. არა? არა. ოკეი, კაი, ეგეც გავიგეთ. კაი, რავი, აი მეტი ისეთი არაფერი. აი პიროვნულად ხო არ გაღიზიანებს რამე ისეთი? პიროვნულად. ჩვევა. ეგეთი რეალურად არაფერი არ მაქვს რა. აი გარეთ რო იფურთხება მაგერთი. იო. აი ჩვეულებრივი ის. ბოდიში რა მამა მირეკა. ოჩახაფე. კი თავი ამოარტყა კი. მე აი ხა რაღაცა ისეთი განსაკუთრებული არ მაქვს, უბრალოდ არ მიყვარს ძალიან სერიოზული ტიპები, რომლებსაც საერთოდ არ აქვს იუმორის გრძნობა, ანუ ვერანაირ საერთოდ ვერ გამოვნახავ. კიდე ისეთი ანეკდოტებს რო ყვება ესეთი მოწონს? ანუ ეგეც არ მოწონს, არც ის და არც ეს არა, ორივე ერთნაირად საშინელებაა. კარგ ანეკდოტებს თუ ყვება? მაშინ კი. სამე პეცხრა ჯიჯიგია და ვიჯიგია. აი ეგ არა, ოღონდ ეგ არა. კიდე არ მიყვარს ისეთი ადამიანები, ვისაც არ უყვარს ცხოველები, ანუ ვერ გამოვნახავ. ხო, იმიტომ რომ ვეგანი ვარ. ძაღლები კი. ძაღლები კი? და კატები? კატებიც ნორმალურები არიან რა. აი დიდი კატები მევასებ, ძალიან სუქნები რო არიან. გარფილდის მსგავსი. ხო, აი ეგეთი კატები კი. რატო? რავი, ეს საყოველთაია. არ კატები არ არიან საყვარლები? ანუ გამხდრება დაგიშავეს. ხო, არ ვიცი. სუქნები კატები მევასებ.
გამე ფეტირს ამბობ რა. მიგონიშნები. ოკეი, ანუ რა თქვი, ანუ ვეგანი ვარო თქვი? კი, და ცხოველები ძალიან მიყვარს. ეგ რატოა დაკავშირებული? რავი, ვეგანი რო ვარ, მაგიტო ცხოველებს არ ვჭამ. ხო, მაგრამ ანუ ცხოველების სიყვარულში მარტო კატა და ძაღლი არ იგულისხმება. ან ხო შეიძლება ანუ ცხოველები გიყვარდეს, მაგრამ ვეგანი არ იყო? კი, როგორ არ შეიძლება. მადლობა. კაი, მეტი? კიდე რავი. ეტი არაფერი არ მახსოვს. ბაბულიკა ტიპები არ მომწონს კიდე ძალიან მაღაზიანებს. აი ძალიან ქუჩაში რო დგანან და რაღაცა ესე ხელყრიალოსანს ხო, ყრიალოსანს არ უნდა ატრიალებს რაღაც 24 საათი და არაფერს ვაფშე არ უნდა იდგეს ქუჩაში და რაღაც საქმე უნდა. ანუ დილდო რო ეჭიროს ასე. მისაღებია? არანაირად ქუჩაში რომ არ არის მისაღები. სათვალეები რო კიდე აქ ხურზე ჩამოწეული ხოლმე და ესე რო იყურებიან რაღაც ხრებში მოხდიან. აი მაგალითად ტატუები როდესაც აქვს მოგწონს? კი, მეც მაქვს ტატუები. ოკეი, კაი. წვერები რომ აქვს მოგწონს? რავი, თუ ხდება რატო არა? კოპი როდესაც აქვს? აი მან შეიძლება ცოტა დავფიქრდე კოპს გააჩნია. არა, კარგ ადგილზეა. უშუალო ადგილზეა. ოკეი. რამე ჰობი ხო არ გაქვს? აი, რითაც დრო გაკავს ხოლმე რა. კი, სხვათა შორის ბევრი ახალი რაღაცის ცდა მომწონს ხოლმე. ძირითადად კითხვა მიყვარს ბავშვობიდან, კი, ძალიან მიყვარს ლიტერატურა. კიდე ენების სწავლა მიყვარს ძალიან და თუ დრო მაქვს ხოლმე, ხანდახან რაღაცებს სწავლობ ხოლმე. და რავი, ეხლა ბოლოს კიდე პოლდენსი სადაპირველად და ძალიან მომეწონა და ვაპირებ რომ გავაგრძელო კიდე. მაგრამ რთული ყოფილა ძალიან. კითხვა? კითხვა კი. სანდრო, შენ რა სიტყვი რა გაქვს ეგეთი? ჰობი? არა, კითხვა. კითხვა კი. კითხვა მრავალი. იცის. ან თავისუფალ დროს ასაკეთებ ხოლმე? უფრო ხშირად video games. არა, უფრო იშვიათად. Video games, რავი, აი თამაში ერთ-ერთი ჩემი ბავშვობიდან. რას თამაშობ ხოლმე? რა ვცამბერ. ასაც თამაშობ. ეხლა დავხურე Cyberpunk-ი და ძალიან მომეწონა. Cyberpunk-ი. კი. 2077. დიახ, კი, და ძალიან მომეწონა. ძალიან მოგეწონა. კი. ოკეი, ან ბავშვობიდან კი, იყავი მაგ ამ ბავშვში რომ თამაშობდეს პირველი, აქედან კი. აი შენი საუკეთესო ბავშვობის თამაში რა გახსენდა? Splinter Cell 2. უკვე გამოცდილ მოთამაშეს თამაში. დეითებზე, ანუ სად უფრო გამართლებულია წასვლა რა? ან დაპატიჟება. ანუ სანდრო მაგალითად გოგოს რო დაპატიჟებ, ანუ სად უფრო მომგებიანია შენთვის? მომგებიან. ხო, სწორად დავსკითხა, ნუ გონია რომ შემეშალა. ანუ რა გარიგება, საფიანით და მომგებიან. ოჯახურ ბიზნესია კაცია. ოკეი. რეალურად რამე აი activity რა. Activity, ოკეი. Okay, Mr. Gunchenko, are you online? წინაზე ვიყავი, რამდენიმე თვის ვიყავი break room-ში და ძალიან კაი იყო. ოკეი. კი ბატონო. აი ეგეთი რაღაცები რა და მე რა თქმა უნდა საჭმელი და მე რა? მე სადმე ჭამა და სადმე ჭამა. ხო რა. ოკეი, ანუ ეგ საინტერესო არის, ანუ rage room-ი. კი, აი კი ბატონო. დაგროვილი ბრაზის. ოკეი, ანუ რაზე იყავი გაბრაზებული? აი რა გაბრაზებს? რა გაბრაზებს, სანდრო? თქვი ნუ გერიდება. დედასო. რატო გამომიყვანა ეს? საიქოფეტი გამომიყვანა წლომის. ანუ რა გაბრაზებს ხოლმე მართლა? ესე სასწაულად არაფერი არ მაბრაზებს რა ის. ქრისტინე, შენ რას ვფიქრობ, ანუ სადნა დაგპატიჟოს ბიჭმა რა, შენი აზრით? რავი, ესე კონკრეტული არ მაქვს გამორჩეულად გაჩნია რა ინტერესები. ანუ თვალები რო აგიხვიოს დაგაბას და rage room-ში რო წაგიყვანოს და არა. სად არ ვიცი, მაგრამ სად არ ეგ ვიცი.
აი სახაშეში არ უნდა დაკვატინოს. სახაშეში არ უნდა დაკვატინოს? რატო? იმიტომ აი ხაში მეზიზღება. აი ხაში რა სიძა. ვეგანური ხაში? ვეგანური ხაში. აი სოკოს ხაში. გაგებული ვეგანური ხაში. ვეგანური ხაში, კაი. სოიოზულებსო შეიძლება. დიეტური ჩალაღაჯი მომეცეთ შეიძლება. შეიძლება თითქოს ჩვენეთ მოგეწონათ თუ არა ერთმანეთი ასე ამ მდგომარეობაში. ამ მდგომარეობაში. კი. ოკეი. 1 2 3. ისეთი იყო რომ იმენა უარია ხო? ოკეი, კაი, ჩამოწიეთ ხელი. შეგიძლიათ მოიხსნათ ეგ. ჰალელუია. აბა, სუდია სინათლე ეგრევე. აბა, მოიცაჯერ დავინახო. არც მიყურებ. შეხედეთ ეს ხელი. ჯობამ სანდრო. კრისტინა სიამოვნებო. მე ვიყავი ჩამოვარტყი თავი. ანუ ამდენი სიმდელის მერე ეს ამდენი სინათლე. ცოტა ჩემს მენტალურ დამთავრებაზე მოქმედებს ცოტა. რა სიტყვით ერთმანეთზე, აბა? მოიცაჯერ დაგინა. აბა, ორი ეტაპი იყო. ანუ ეს არ იყო საჭირო. არა. გადმოაგდეს. არა, კარგად გადავმართლა, უბრალოდ ძალიან მაწუხებს ახლა ეს ბევრი. არა, კარგად ვხედავ, მაგრამ რავი, ცუდი არ იყო სხვათა შორის. კარგი შეფასება იყო მომწ. ოკეი. ხო არა, კოპი როგორ გაქვს. მე ჩაგიდებ თითოეულს იმას ამოუჭრი და კი რა. აი, წარმოიდგინეს როგორ მოუვიდა. არ მეგონა ესე ახლოს რო იყო ეს მაგარი. აი, სანდრო, ცოლადის მოყავს. არ გეგმო. არ გეგმო. არა. რატო არ გეგმო? შენ რატო არ გეგმო? აი, ეგეთი დევნილი ვარ და შეიძლება. ასე გვაქვს ჩვენი. საიდან ხარ? იმოთახნა. კაი, კრისტინე, შენ როდის თხოვდები? აუ. დებია ჩემი მეყობა და მაგ კითხავს რომ ისოს უკვე 6 წელია. აი, ისე ნუ ბოლო 5 წელია ისე დამღალა მაგ კითხავ რა აი არ. ამ გეკითხებია ხო? ძალიან ხშირად, იმიტომ რომ აი რატომღაც გადაწყვეტეს. ვიღაცებს არ გირიგებენ ხოლმე? ფებია ჩემი კი. ფებია ჩემი. კი. ხო. აი ეს ჩვენი მეზობელი როა ხო იცი? აი მაგასთან იყო ჩამოსული ძალიან კაი ბიჭია. გადამოწყებულია ყველანაირი ინფორმაცია განაისე. საგვარეულო. აქ სრული შეხვედროდი ეგეთ ტიპს. არა, სოდეს. არა, ანუ ის ინტერესი არ ქონდა, აი როგორი მიპოვა. აი ფებია რა შემიჭია. არა. არ უნდა დამადლობა. რა შეუნები ხოლმე, ან თუ უბრალოდ არიდებ თავს? სულ თავს არიდებ ხოლმე და მე თავისთვის ფულს ანუ არ გიხდია რაღაც დიალოგში შესულიყავ რაღაცა რო აი დებო იცი რა ანუ 3 წელი მომე ანუ მაგას თავიდან მეუბნებოდი რომ გავიდა 6 წელი ოკეი იმან ამოწურა თავისი და ასო ეხა არ ვიციო რა გავთქვა აქ მქონდა წინა სეზონში რა თამაშები და რაღაცა მოკლედ ეს არის აპარატურა ოსა ახა ჩურთო მოგეთ მოდი გავაკეთოთ და უფრო მიხდებით რა კაი მოდი დავიწყოთ გაიხსენე ყველაზე ცუდი დეითი საერთოდ არ არის მელოდიური ყველაფერი. ანუ ეგ როგორ წავიმღერო? ოკეი. აი ეს. როგვითხრა კიდევ ერთხელ ვიხარ და რა საქმიანო? მე ვარ კრისტინე და ვარ ფრილანსერი. ქვემოთ ტაბლა ჩავიდა. ძალიან დაბალია. კაი, სანდრო. შენ გითხარი ვიხარ, შეგვახსენე შენი ოჯახური ბიზნესი. მე ვარ სანდრო და მაქვს მანქანების ბიზნესი.
რასაკეთე? მანქანების შეკეთება გაყიდვა. კარგი რეკამა. კარგია? ოკეი. აი. ეს დავტოვოთ ექსპერიმენტად. ცუდი დეითი ვერ მოყევით ვერც ერთმა, ხო? ანუ არ გახსენდებათ არაფერი ისეთი. არ ვიცი მე იმდენად დიდი ხნის წინ ვიყავი და იცი. ცუდი დეითი მახსენდება, მაგრამ ამით ვერ მოყვები. ისე მოყევი. ისე მოყვები, ანუ ეს ბამბლზე დავიმოთ შეგოგოსთან. აჰა. და აი როგორი ლამაზი იყო, იცი? აი თვალები დაგრჩებოდა რა. სად? რა უსახეზე, რა როგორც გინდა ისე მიიღე. მარკეტილის მეორე მიკროში. და გამოდიო მეთქი, კაი თქო და ფაბრიკაში გავედით. თვალებს გარეშე გეხვედი შენ, იმიტომ დაგჩერი. ხო, იქ დამჭა, სახში დავტოვე თვალები, დამრჩა. უცებ ეს გოგო აღმოჩნდა როგორი კეთფიში, ცი აი როგორი? კეთფიში, ანუ იმენა დამალვა მომინდა იმის უკან რო რაღაც. და ურეკავ ნიკას. რომ ნიკა გამოდი მიშველე მეთქი და კეთფიში რას ნიშნავს? კეთფიში არის აი როგორ ახსნე ხა. აი ფოტოზე რო ვაფშე სხვა არის და რეალობაში რო საერთოდ სხვანაირია რა. აი ძალიან ბევრი ფილტრი. ეგ არის კეთფიში. მე ყლეობა მე. ხო და მაგამეს ძალიან დავთვერი. და მე წამოვიდი სახლში და ანუ არ შეხვდი? კი, შევხვდი, მოვიდა, კი, პროსტა ეს წამოსვლა ეხა ისეთი პონტია რა, ეს ზრდილობის თემა რა. ან ბომბე დარჩი უბრალოდ. ხო, ბომბე დაურჩი, პროსტა ეს ჩემი ზმაკაცი გამოვიყვანე რომ მეთქი მარტო ვერ გავუძლებ თქო და ოკეი. ან მე მოვიდა და ერთად იყავით. და ის გოგო წავიდა მერე? წავიდა. კი, წავიდა. არიცი. ანუ ძალიან ვიყავი. ბოლოს სარდაფში იყო და ბოლოს უკვე დაამცვალი ვიყავი, აღარ მახსოვს. ქრისტინე, შენ თუ გამოგიყენებია ოდესღაც დეითინგ აპლიკაცია? კი, გამომიყენებია, მაგრამ არასდროს არ შევხვედრი ვარ არაფის. არასდროს არ შეხვედრი ხარ არაფის? ხო, რატომაც არ მივედი მაქამდე რომ შევხვედროთ. მეჩი ქონია? კი. რატო არ მივიდა შეხვედრამდე? არ ვიცი, მე არ მიდივარ ხოლმე, დღემდე არსებობს ერთი ტიპი, რომელსაც 2 წელია რაღაცა შუალედებში წერ ხოლმე. 2 წელი არა, ბოდიში, რამოდენიმე თვეა. მაგრამ არასდროს არ ვიცი და რამოდენი. არა, მე მივხვდი რომ ურთიერთობაში იყო და ვერ იტყოდა მაგის. მაგდროს ზუსტად ურთიერთობა რო დავამთავრე, მაგდროს გადმოვწერე dating app. ეგ ტიპი თვითონ. ეგ ტიპი გადმოწერე. მაგრამ არასდროს არ მიხავს. თვალები დახუჭოთ. არ ახელთ სანამ არ გეტყვით. ხელი გამოწიოთ. 1 2 3. ხელი ჩამოვწიოთ. თვალები გავახილეთ. გავახილეთ? ხო. კაი. პირველ შეფასებაზე შემდეგი შედეგი იყო სანდრომ თეთიაზიაზე კრისტინემ ქვემო ორივე ჯობა მოვარეს ბოლოს არაფერი შეცვლილა კრისტინემ ცოტა იფიქრა მაგრამ მაინც ბოლოს შემოწია ქვემო დავლა ჩავდივარ დეითებისთვის არ ვარ უბრალოდ ძე. სად მოვიყო? ხო, დეით რაში არა, მორე დეით ხარ ფიშვაში არ იყო, აქ უბრალოდ შტაბეშტილება როგორი მოახდინა შენზე ადამიანურად როგორ მოგეწონა. ან ხო შეიძლება რომ ადამიანურად რავი, ხა ესე ერთი შეხედვით არ ჩანს ცუდი ადამიანი. ერთი შეხედვით. ხო, იმიტომ რომ ჯერ დიდი ხანი არ არის რაც ვიცნობ, ესე ვთქვა. ოკეი. და ეს რთულია ადამიანზე. შენ რას ეთყოდი ბიჭებს როგორ მოიქცნენ გოგოებთან, როგორ დაპატიჟონ გოგოები, აი შენი გამოცდილებიდან გამომდინარე. როგორ მოიქცნენ გოგოებთან? ქალებთან. საკუთარი თავი უნდა იყო რა და აი იმ ვაიბებს თუ იღებ რომ არ უნდა მაგ გოგოს შენთან ერთად სადმე წამოსვლა თავი უნდა გაანებო რა ეს ფილმს არ უნდა ხვდები რა რომ ხარ ლილოს ბაზრობაზე. კი მოგვაქოლ ანუ ვიღაც ტიპი არ უნდა ითამაშო რა. ხო რა შენთან უნდა შენთან თუ ნუ ოკეი, ეგაც ეგებია, მისაღებია.
სულეგარ. კრისტინე, შენ რას ეტყვი ქალბატონებს, დედრებს? როგორ მოიცნენ მამაკაცთან? მეც მაგას ვურჩევდი ზოგადად მარტო გოგოებს არა ადამიანებს, რომ თავის თავი იყვნენ, იმიტომ რომ მერე დრო რო გადის, გიწევს მაგ თავის გამოვლენა შენ და უნებურად და მერე სურპრიზები რო არ იყოს. კაი, ფეტიში რა? გადასვლა. კაი, მეს გამეცი. ესე ცხოვრობთ რა? ესე რა. ფეტიში რა მაგ? რა გასაოცარი არაფერი უბრალოდ. გასაოცარი არაფერი. სველი თმები მომწონს ძალიან. სველი თმები ხო, აი ამან და გამოსული. დიდი მადლობა სანდრო. კითხო გარი. გადანერგები კითხვა. რატომ ვასწრებ? სველი თმები? ხო, აი მაგალითად. თავზე. ხო, თავზე სველი თმა. ოკეი. ცოტა უცნაური არის შეიძლება, მაგრამ. კაი, შენი? ჩემ ფეტიში. ლამაზი ფეხის თითები. ეგ ძალიან ყველა ლამაზი ფეხის თითები. ანუ ფუთ ფეტიში გაქვს? ვაუ. აი, მოგით დიდი მადლობა სანდროს, დიდი მადლობა კრისტინეს, დიდი მადლობა თქვენ და როგორც აღნიშნეთ დავბრუნდით და ისევ და ისევ იგივე დროს, იგივე დღეს, იგივე ხასიათით, იგივე ემოციებით და ასეთი რაღაცებით რა, რაღაც ექსპერიმენტი გავაკეთეთ დღეს რა. გამომივიდა, არ გამომივიდა, თქვენ დამიწერეთ კომენტარებში. გამოიწერეთ ჩემი არხი და რა ვიცი. შევხვდებით რა.